ხოლო ცაგეშევში მე. კი. კი ბატონო. არა მარტო არა, ეს აი მე გაუკეთებ გამზადებულს არ არა, არა. უკაცრავად მე მინდა შევსვა ჩემ ბარისებში სარგიზე შემოსწრებული ვარ. ბარის გიორგიევიჩი. მე მინდა აგერ მიზანს მე ჯანმრთელობა გისურვო, თავისუფლება მინდა გისურვო. აი ეს შენ ბოლო დღეს გახარებული ხარ, ღმერთმა სულ ისეთი გახარება გამეხარდა შენ მე მინდა გიორგიევიჩ გაგიმართო, ბედნიერი ყოფილიყავი და გაგიმართო. სულ ჯანმრთელი რა ვიცი. ნამგზავრი ვარ როგორც გამოთიშ. ხო. ბატონო გოჩა. ბატონო გოჩა. მე თამადა. ჩვენ მჯდომარე ბრძანდებით. მე უნდა მოგვიწოდოთ თქვენ და თქვენი სურვილი შეასრულოთ. ერთი ჯიგით ის საზოგადოებო რომელიც მე ვთქვი ბატონი ბოჩიას მეუღლეს, ქალბატონი ნინოსი, მისი შვილების, მისი ძმის კარლოსი, მისი შვილიშვილების, ის ძველი ბიჭების, ის ახალი ბიჭების ყველაფერი თქვენი ერთი გამანათქვამი და ერთ ჭიკას დანი თუ დამამშვიდებ მადლებელი ვიქნებ. მაშინ სხვა დრო დამელია კი, ბატონი ბოჩია და ნამდვილად გიორგიევიჩის იქ არსებობს. ანტი და მარტო ბოჩია. ერთი არა შეიძლება აბა იგენაც ვარ გიორგიევიჩის დამატებით, ესე იგი, ვინც მის გვერდით არსებობს, მეგობრები, ნათესავები, ცოლ-შვილი, სულ ყველა მინდა უღიძებო. კი ბატონო. კი ბატონო. ამით დავამთავრებ. ბოჩია დღეს რა ახალგაზრდულად გამოიყურება რა კაცი. ეგ ის გამოიყურებოდა ძველგაზრდულად ბატონო. დამახსვეს, სულ ხელი მომკრეს, ხო? არა, რა ბოჩი ერთ საღამოს მაგამ გაია. 40 კაცი ვიყავით. აიწყვიტა. მე ვთამადობდი. ესე იგი, აქ იყო ეს კოტე და ეს ბონდო და ამათმა ვერ მოიწვა, ვაკო რა შობი კლავ კაცო. არ მოკლა ვერ მოიწვა და გაიქცენ ამათმა. გადმოიღო ვარდის ვასე. ესე ბიჭო ვერ გაიქცე სულ ყველა წავიდა. ოჯახში ყოფილა. ჰა? ოჯახში ყოფილა. არა, რესტორანში ვარდის ვაზებს აქონდა. ბიჭო ყვავილების ვაზები რესტორანში როგორ არა? აგინე რა ვაზებს ბატონო ბონდო. თამადობა როდის იყო მე მიჭირდა მაგრამ დღეს იმიტომ მიჭირს რომ შამფური უნდა და წვად უნდა შევტვა და შამფური უნდა შევტვა. ასე მდგომარეობაში ვარ. და უნდა არც მწვადი. ხო, არ წვადიო, ასე მდგომარეობაში ვარ და თავს რომ ჩემ მდგომარეობაში და შეხვიდეთ თქვენ ჩემო მეგობრებო. მე ბოშიას მეგობარი ვარ. მე ბიჭების და სიყვარულების რომელიც აქ მე ჩამოვაყენე ვთქვი რომ იმას საყვარელი მეგობარი ვარ. მე გუშინდელი ბავშვი არა ვარ და ჩემი ცხოვრება 60 წელს ვკლავდი რამდენი ჩვენ დროს ბატონო ვახტანგი ფოში რო დავდიოდი მეთქი ბოშიას ვხარი მე მაშინ ბატარეას გადავხდებოდი და მერე კიდე ამოხდებოდი მეთქი იმიტომ 30 კილომეტრი დადიოდა მაშინ ბატარეები ეხლა 160 გადი და ახლა 100 რაღაც მაშინ. ელექტრიჩი ახლა ჩემი ჩემ ჩემ გადმოხდა იქ და იქ. არა, ხვდებიან ახლა. მე მინდა ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩემი არა, შენ ფოთის დიდი სიყვარული ბატონი ფისო დავლოცო. ფისო ლაითაძე. ჩვენი მსოფლიო და ევროპის ჩემპიონი. მოდი შენ რა არის გამოგივიდა. ევროპის მეორე ჩემპიონი და მსოფლიო. ხუთად ძმა დავლოცო გადა მერე ვიტყვის ხალხ. პირველ ჩემპიონი. საქართველოს პირველ ჩემპიონი. რა გინდა მე მელბურნის იმაზე მამო კაცო მომიშვილე ცოტა ხანი კაცო მერე ვილაპარაკებ თქვენ საქართველოში რა რა მოგივიდა. ბატონო ფისო თქვენ რომ ემზდარი ლაითაძეო კაცო მე უთხარი. ინგლისიდან რო იყო გადაცემა და მე ვუთხარი, არა მე ვუთხარი ერთი ფიქსა რო ვუთხარი ფიქსა და დევისგან კვირილი კაცო. რა გაყვირილი კაცო ბავშვებია ოჯახი. რა გაყვირილი ვუთხარი ფათერი მეგობარია ჩემის მაგათი ჩემი 500 მანამ. როგორ რო არის? ემზარდებენი? ემზარე არის რომ მინდა ამეთ ფისო იგზავა მე. ჩემ ფისოს გავამარჯვებ. ჩემს 500 მას გავამარჯვებს მეგობრებო. 15 მომსულო. გუშინ როცა 540 წესათა კავშირის სუფრა იყო, ბატონი ფისო სცენით იღვრებოდა. ბატონი გივი მზადდებოდა თამა და სცენით იღვრებოდა. განა ჩვენ ქართველები არა ვართ, ჩვენ სცენით ვიღვრებოდით. ჩემ გველის ბოჩიაი და ბატონი ბოჩია და ისიც სცენით იღვრებოდა. რა იყო ეს? იყო რომ ეს ვაჟკაცური კაცი, ამას რომელსაც ერთი ნახევარი წაუკნე მაინც უნდა აცხოვრა, არ არის კაცი. და ამის საყვარელი ძმა, რომელიც დგას და ეუბნება თავის 500 მეგობრებს, რომ მე აგერავა ემზარ ლაითაძე, რომელსაც შემიძლია ცხოვრება, სიყვარული და ადამიანობას გავუტიო 500 ოჯახს. ასეთ სიყვარული. ბატონო ემზარ, კარგად იყავი ჩემო ძმაო. ჭანთლად იყავი. ბუნებას ვთხოვ, რომ შენ მოხსენდეს გამძლეობა. შენ გამძლეობა გექნება ვაჟკაცი სიყვარული შენ ოჯახთან და შენ ოჯახთან ერთად ბატონი 500 ოჯახს რომ მიხედო, ეს დიდი ვაჟკაცობა, დიდი გამძლეობა და ანუ შენ გააკეთე მეტი არ გვეპარება, მაგრამ ჩვენ გამძლეობას გისურვებ. კარგად იყავი. შაფად იყავი. ბაბაშა სიყვარული და ბედნიერება. მე არ ეწყინება ჩემს მეგობარს, მასთან ერთად მოვიდა, არაერთად როლიკი გამო. ბიზაშვილია და ერთ ბედქვეშა ლალა მე და შენ წლად ვარგუნე შავ მიწაში ერთგულად მჭიმო ჭაპანი ჩვენიო ერთგულად ჭაპანი ამათა ბატონი 500 დიდი სიყვარულისა. დიახ ზუსტად ბიზაშვილები არიან, როგორი არიან? ერთად ცხოვრობენ იქ. ესენი რო იყვნენ მაგალითად მეზობელი და 500 და სხვა ანგარიში. კარგად იყავი შემოძღო. ჩამწად იყავი მე ორი ჭიკით არ მენალება, მაგრამ არ არის საკითხი. ერთი დავიოთ, გული დავიოთ, წმინდა დავიოთ. კარგად იყავი შემოძღო, კარგად იყავი და გაგიმარჯვებთ. ჩვენ ყოველთვის ვიყავით სენანგის სიამაყე, ყოველთვის ვიყავით ჩვენ ლაითაძეების სიყვარული და გრძნობაში ჩამომსვლელი ფონდში და გამარჯვებით თქვენ ცხოვრება იყო. ბატონო გივი ალაბეთი ვარ თქვენთან. დიდი ბოდიში მეგობრებო. მე არ შემიძლია რო არ ვთქვა რომ ფისო და ხუტას ისეთი ძმობა ქონდა. იმიზე დავადრი ფისო დიდი ჩემი მტერი ყოფილა რომ გუშინ თამადად დამარტყა. იმიტომ და ის სიტყვები მეთქვა რაც ეხლა ვიტყვი და დიდი ბოდიში. ფისო და ხუტა ფისოს ასე უყურებდა. ფისო ხო ჭკვიანი ერთი მეორე, ხუტა იყო გულით თბილი ადამიანი. ფისო რო ჩამოვიდა, რამდენი ეხლა არ მინდა რო ვთქვა ფისოს რაც გაუკეთა ხუტამ ხუტას ფისომ რა გაუკეთა ერთი მეორე და ფისომ რაც გაუკეთა ხუტას ერთი მეორე, ეს არ მინდა რო ვთქვა. რო წავიდა ჩემი ფისო და ჩამოიტანა ჩემპიონი ევროპი ვторое место. ამერიკა და მეუბნება მიხაილოვიჩი ფისო ჩამოვიდა და მეორე ადგილი რა გინდა მეთქი შენ ჭკუა ცვლად მეთქი. და მე მინდაო რომ აღვნიშნო მე არ გინდა ბუდაპეშტში. ეს იყო ამ წელში მიხაილოვიჩი ამ წელში იყო. გაჩერდი რა. გაჩერდი მე. ხო და შენ რა გითხრა მე ეს გუშინ მიღდა მეთქვა და შენ მე არ თამადად არ უნდა მიგიყენებდი. ხო და მირეკავს. შენ უნდა დალიო ფისოს ევროპის ჩემპიონობის იგი მეორე ადგილზე მიიღო ამის. ევროპის ჩემპიონატში მეორე ადგილი. ხო და მოვედი ახლა და ნუ თამადა ვარ ეს. და გავხსენეთ ეს ბადია ამხელ გავლიე და ერთი ექვსი კაცი ვიჯექით იქ და ყველამ დალიე. ისე უხარავდა რომ შენზე პირველი ხო არავის არ დაულევიაო ეს ჩემი ფისოს ევროპის ჩემპიონობაზე რომ მეორე ადგილი მიიღო, მე ვუთხარი ხო და რა გინდა მე მოგოგო ჩემ და მაუძე და ბარია ხო იციო რომ? შენზე მეტი არავინ არ მიყვარსო და შენ იგი უნდა დალიო. დავლიე. მოსმენ. მე რას ვეტყვი თქვენი ჯერმე? მე შევრაცხობა მომაყენა პროპერტია თუ იმის ზედას შევეცი. მე მინდა ჩემი ხუდა ძმა. ეს იქნება ჩემი ძმა. აგერ გელაპარაკებ. ხუდა არა მყავს, ეს იქნება ჩემი ძმა. მე უსურვებ ჩემ ზიას, ჩემ ფისოს შვილებს, სიძეს, ყველაფერს ეგეთია ჯანმრთელობას. ფისო, მე უნდა მომიჭრა შენ ეს თმა ამ ხალხთან, პატარა, ხო და მე მინდა რომ ხუდას მაგივრად იყო ჩემი ძმა შენ. დიდი ბოდიში, მაბადიეთ. მე მაბადიეთ, რომ მე მაბადიეთ უზრუნველობა, მეორე ჭიკით მინდა. არა, ერთი ჭიკით არის, მე ორივე? ერთი ჭიკით არის. ფისო სად უზრუნველო? სად არა იქ. არა, ერთი ჭიკით. პიძაშვილები არიან. აი პიძაშვილი კი გვერდით არის კაი. ერთი ჭიკით ფისო და ვისი გიზაშვილი? გიზაშვილი. ერთი ჭიკი. შინაენ კომედიის დიდი ბოდიში, ვიცი რომ როგორ რას ლაპარაკობ? დიდი ბოდიში, მაგრამ ფისოს აქვს დიდი ოჯახი. ფისოს ორი შვილი ყავს. სიძე შემოვიდა ოჯახში ერთი მეორე და როგორ ერთი ჭიკით ეხლა არ ჩვენ ცალკე მართლაც ბატონო ჩვენ ოჯახებს, ჩვენს მომავალ, ჩვენს შვილებს, მაბადიეთ, მაბადიეთ, მაბადიეთ ბატონო. არა ბატონო, მაბადიეთ, შო, ბოდიში. ბოდიში ბატონო, ბოდიში. თქვენი ჯერე, მე მინდა შენ გენაცვალე. ეს არის წყენველი ადამიანი, რომელიც ხუდას უყვარდა და ხუდა უყვარს. ხუდა უყვარს. ხუდას თავის საყვარლელი ეგერ ყავს, დედა, მამა და მე მინდა ჯანმრთელად იყავ, ბედნიერად იყავ. მე მინდა სული და გულით იცოდეთ, რომ ხუდა და ფისოს რა ზმობა ქონდათ, იგი გამჩნდათ ერთმანეთის. მაგარი. ხო და მე მინდა შენ გენაცვალე, შენც უყვარდი ჩემ ხუდა და შენ გიყვარდა ჩემი ხუდა, თავის საყვარელი ყოლოდა. მე მინდა სული და გულით გაგდენჯო შენი ადამიანები, შენი ვაჟკაცები, შენი მოქცები. მე ყველაფერი ვიცი რომ შენ რაც გაუკეთე ხუდას, შეიძლება მე არ გამიკეთე, მე გულით თუ არ აგერ და მეტი არა, მე მინდა რომ ჩემი ტერეზას გაუკეთო ყველაფერი და ჩემი ჯუკა გაუკეთებს მარიეტას ყველაფერს. შენ გენაცვალე ვახო, ყველაფერი შენთან ვარ და მე ეხლა თუ თქვენ ნამუსს შეიძლება თქვენ იცოდეთ რომ მე მთვრალი ვარ, არა ვარ მთვრალი. მე არა მყავს ჩემი ხუდა, მე მოსწონი ვარ, მე მაგას ურეკავდი. ჩემო მეგობრებო. ხო დიდი ბოდიში, მეგობრებო დიდი ბოდიში ბატონო. ფისოს გაუმარჯოს. სახელი ყოველთვის მავიწყდება კაცო. ჰუდუდი. ჰუდუდი. ისეთ სახელი სულ ეს ყოველთვის ცხრაჯერ უნდა ჰუდუდის გაუმარჯოს. აქ მე მგონი ფისოს ბევრი იცნობს პირადად და ბევრი შეიძლება არ იცნობდეს ისე როგორც ახლოს, ისე როგორც მაგალითად მე ვიცნობ. აქ გივი შეეყო ხუდა და ფისოს ძმობას, ამათ ჰქონდათ გასაგიჟებელი, განსაკუთრებით მაგარი ძმობა ჰქონდათ და ორი კვირის უკან მე და ფისო მანქანით ერთად მოვიდოდით ერთი ადგილიდან და ესე იგი დავიწვი რა, დამეწვა გული, ესე იგი ეს რომ განიცდიდა ეს, ნუ ისეთი სიტყვები, ნუ ამომიღო რა სულ ყველაფერი. მე ვუთხარი ბიჭო, ფისო, კაცო, ხდება ეს ესეთი რამე, ახლა თავი რომ მოიქლა, აი შენ არაფერი მტრებს გაახარებ, მტერი იტყვის ამოწყდა ოჯახიანად და ამოწყდა სულ ყველაფრიანად და გაიხარებ მტები და მოყვრევს მოუკლავ გულს. რეჟინაზე ნააბაროთ, ეხლა უფრო ხარ საჭირო. ხუდა ყოველთვის ცოცხალი იქნება, სანამ შენ იქნები. შენი ოჯახი იქნება. ხუდა მაშინ იქნება მკვდარი, როცა 500 საბლავდა მიმავალი გზა ბალახი დაიბარება და გამვლელი იტყვის, მართლა მომკვდარა უპატრონო ვარ და არავის არ და ხუდა არიან. შენ უფრო საჭირო ხარ ეხლა ჩემო პისო. ესე. ფისო არის დიდებული ბიჭი, ბუმბერაზი ადამიანი. ფისო, აი ხუდას გარდაცვალებიდან მის სახეზე მე არ მინახავს სულ ესია მოხუშული, სულ წრევლიანია. ფისო სადაც არ უნდა შეხვდე, რაც არ უნდა გაჭირებაში იყოს, რაღაცა ნიპალატკი რაღაცები ქონდეს, მაინც იცინის. ყოველთვის მომღივრელი მომცინარი კაცია. არ არსებობს ვარიანტი ფისოს შეხედო და არ იცინოდეს. ყოველ წუთში. მაგრამ აბა დედამისის ხონებული და მე მინდა რა იცით? ჩემო ფისო, მე მინდა რომ შენ ეს ვაჟკაცურად ეს ბედმა ეს მაგარი დარტყმა გარგუნა ძმაო, ეს ამას მე მტერს არ უსურვებ და რა არ იცი, გთხოვ რომ ვაჟკაცურად გადაიტანო ეს ყველაფერი, შენ ისეთი ბუმბერაზი კაცი ხარ რომ ესე იგი მაინც ყოფილიყო. შენ იგავ არის. გაქვს მაგის ნებისყოფა, ხონე, ძლიერება და მე მინდა რომ ეს მტრების თვალის დასავსებად ვაჟკაცურად გადაიტანო და დაუდგე ამ დიდ გაჭირებას. სიცოცხლე. მე მინდა ფისოს მოусურო ჯანმრთელობა. მინდა მოусურო ყველაფერი სიკეთე, რაც ღმერთს ბუნების ძალას განკუთვნილია კარგი ადამიანებისათვის, ღმერთმა გახადოს ფისოს დიდი გრძელი ცხოვრების პერიოდის თანამგზავრი მის ოჯახთან, შვილებთან ერთად, მის ძმისშვილებთან ერთად, ძალთან ერთად, სიძესთან ერთად, ყველა თავისი გულით საყვარელ ხალხთან. დაგიმარჯოს ბაზრობა. ფისო, ჩემო ძამიკო, ღმერთმა 500 დასავიწყარი, შენ ღმერთმა არაფერი დაგმართოს და 500 წლები შეღმათებოდეს შენ და ორმაგი ძალი და ძლიერებით გაგეწიოს ის ჭაბანი რაც გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. აი კაცი. მხარზე. ბუდუდი გაგიმარჯოს, ბუდუდი შეშანისთავი კაცია. აი თქვენ ახლა სუფრაზე მაგის ყმას ვერ გაიგონებთ, ეს არის გაზრდილი, ეს არის წესიერებით სავსე კაცი, ეს არის დიდი საყვარელი ბიჭია რა. არ შეიძლება რომ ბუდუდი გაიცნო, ბუდუდი დაელაპარაკო და რაღაც სიმპათია, სიყვარული ამ კაცის მიმართ არ დაგჭირდეს. ბუდუდი გაგიმარჯოს. მადლობა. ყველა შენი ოჯახი, შენი ანები, ღმერთმა დიდება და მრავალჯამიერ შენ და შენ ცხოვრებას გისურვებ. ყველაფერს იკეთებ ჩემო ძამო. გაუმარჯოს. ბონდო, შენთან სიცოცხლე. ჩემო თამადა, შენ რო ჩემი კაი სულ ყველას ვენაცვალებ ახალი მიწა. მე მინდა ჩემი ფისო გასაშუქო. ფისო, ჩემო ჯავა, შენ გეხუტუნე მკვიდარი ბატონო. ფისო ის კაცია, რომელიც თქვენ გთხოვთ სიყვარულს და გაგება. რა თქმა უნდა, მადლობა. ისა ვარ დედას ბაბა, რა ჩემი ბოჭია, მთელი გაგებით, მთელი სიყვარულით, რომ ფისო არის ერთ-ერთი წარმომადგენელი განა ფოთში, განა საქართველოში. კაცობა არსებობს ჩემი ფისო. მე მინდა გოუმარჯო შენ ფისო, შენ კაი კაი კაცო. ფისო ჩამოვიდა იმ დღეს კუკური ბატონო. ერთი წუთი რა იგა არა, კაცო. ფისო ჩამოვიდა თბილისში. მე კოტიკო გურამი ვარ ეს არის და არაფერი არ მაინტერესებს. ჩემი გიგო შენ კი ბატონო. არაფერი არ მაინტერესებს რომ იმიტომ ხუთა რომ სახლიდან გამოვდივარ რომ აი ჩემ ფისო მერე გავიდა დავდივარ შტერით იქით აქეთ აი მიდივარ ვაფშე სახლში არც ცოლი მინდა არც შვილი მინდა ახლა ვზიმარ ჩვენ უსმენ. არც მისვლა მინდა სახლში. ა? სახლში არ მინდა მე სახლში კიდევ მისვლა არ მინდა. სახლში არ მინდა ხო სახლში მისვლა არ ამას გეუბნება ჩვენ. ახლა მე აგერა ჩემ ფისო და მე რა კაცი ხუთი ერთი მათალე შენაცვალე. მე ვიტყვი შენ რა ნება გაქვს ვაკითხვა. ფისო სწორი ვარ ძმაო ფისო. შენ არა უფლება ვიტყვი ასე მთელი გაგებით ვიტყვი შენ უნდა მიხედო შენ ოჯახს მიხედო ხუთას ოჯახს და მე ხო ფისო აქ ისეთი საზოგადოებაა რომელსაც შენ უყვარხარ შენ შენ აი რო იტყვი ჩემ გაგებაში ათი ჩაი პირ ხუთის ნოი ხუთი ჩემ ძმობას ვენაცვალე შენ ხუთას თამადობ იმს და რაღაც მოусურვებ არ ისა გაგიმარჯოს, სულ კარგად იყარ, ჯანმრთელად იყარ, ბედნიერად იყარ, რა შენ იცი რა. ისა ჩისტოი და მერე მიყევი ამდენ ხანია ვიცი რომ შენ ერთმანეთს და სულ კარგად იყარ, ჯანმრთელად იყარ შენი ოჯახი. გაგიმარჯოს, გაგიზარდოს შვილები ღმერთმა და. რაც დაგაკლდა ღმერთმა ბუნების ძალამ სიკეთეში, ბედნიერებაში შენ შვილებს და შვილიშვილებს შეუცვალო და შენ მეორე 500 კაცი არ მოგიყვან. ერთი იყო და გათამდა ის ამბავი და აწი შენ შვილებს და შვილიშვილებს ბედნიერება მიცეს ღმერთმა. ჩემო ესე კარგად იყავი. გაგიმარჯობ ჩემო მეგობარო, კარგად იყავი, ჯანსაღად ღმერთმა სიკეთე და ბედნიერება მოგცეს. გაგიმარჯობ. ხუთოდი. კონტინენტალში შევდივარ და ფიზოს გაშლილი აქვს უფრო მაშინ და რო შემოვედი და გეხვეწები პატაო 500 არ უთხრა ბანკებში. მოსკოვში ვარ და ნუ შევედი ახლა ღამის 2 საათი იყო და რესტორანში შევდივარ და მიზავდა კი მაგი კონტინენტალში შესვლას და მერე კიდე ნაშებში ჯდომას და არ არის ყველაფერზე თქვით კაც ამის პროსტა ეს სიყვარულ მოფერების ამბავი არის. ნუ ახლა ამ ფერები გეხვეწებიო. ერთი ორი დღე შენ დაგაუჩერდები და მერე 500 გადურეკოთ. იმიტომ რომ ხო იცი ახლა ძმის ძმას ერიდებოდა რომ ეგ ჩემთვის გეხარებები კოსი და არა მე რა იცი ახლა ფისო მაგას იზამდა რომ კონტინენტალში შესულიყო მერე ნაშები ყოლოდა და მერე კიდე ეხვეწნა ხალხი. აბა მაშინ მე მომიმატებია და არა არა აბა ჩემ ფისო კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი და ზუსტად აგერ როგორც ჩვენმა ვახტანგიმ თქვა, არასდროს არ მინახია ცხოვრებაში რომ შენი მოღუშულის სახე და ახლა ღმერთმა ეს გარგუნა ძმაო და არა უშავს. აგერ არის 500 შვილები, პატიები, ჩვენი და მოდი პოვეფეროთ სულ ყველა მეგობრებო, გამოვასწოროთ ეს მგუბარი და 500 ვეღარ დავიფეროთ, მაგრამ შვილები დავიფეროთ თავის და ყველაფერი გავუკეთო შედლების გარშემო. ჩემ კარგად იყავი, ჩემი გული მოხდა ხმელნიცკი პაზლი. ხო და ტერმინი გახო. არხანგელსკი პაზლი. არხანგელსკი პაზლი. დიდ გატანას რანგი დადიოდი და მოდი აქ და ჯექალო, მოდი აქ და ჯექალო, შარი შური შარი გოგო, შოგო შუშანაო, შარი შური შარი გოგო, შოგო შუშანაო. კი როგორ მოდი სცენაგი ერთია ერთი სიყვარული. ჩვენ ფისოს გავამარჯვებთ, საყვარელი კაცი გავამარჯვებთ. ჩვენ დანა ვართ, ცოტა ვარ, ვერ არა მაგას მაგას არ გამოვა არაფერი. კარგად იყავ, ნამდვილად ჩემი ოჯახი, ჩემი შვილი, შვილი. და აქ ვართ სოლიდარული, ჩვენ ხო ვიძღებთ ჩვენ სიცოცხლეში რა. ადრეც ვიყავით ჩვენ ახლოს, ეხლა ვარ და ეხლა მე მაგას ვერ კარგად იყავით, ასე ვიყოთ ერთად და კარგად იყავით, ჯანმრთელობა და ბედნიერება მოგვცეთ. გავამარჯვებთ საყვარელ ფისოს. ვარ ამაზე უკეთესი ვარ. აქ ხო და 15 წელი შენი სიკვდილი მოგვცა მილიონი და ამას სულ ყველა პათოლოგიური სიმტვრალე მილიონს მოგცემ. მე მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ. ჩემ ფისო. ჩემი სიცოცხლე მეგობრებისათვის, ყველასთან ერთად ჩემი ძმის გახსნებისათვის, ჩემი ძმა ჩემი საყვარელი კაცი იყო. ის იყო ყველაფერი ჩემი. და ამას რო ვამბობ, მე გული მტკივნეობს. დღეს პირველად შემიცმე ერთ-ერთი. ამას გემიცემ, იმიტომ რომ 500 არ უყვარდა ვაფშე. რომ ის შაბათ იარა ვიდეს ვაფშე. იყო და მე თავი მივეცი უფლება რომ ჩემ ბოჩიას ამბავში მოსულიყავი თეთრი საროჩკი. შავი ყველას შეკითხავს უკვე და მამას გევიცები მე მეგონი განსაზღვრება გამსხულების დროს. იმიტომ რომ ხუტა იყო ეტალონი ჩემთვის და როგორც თქვენი ძმაკაცი იყო თქვენთვისაც იყო ეტალონი. ყველაფერი ამბავში, სიყვარულში, გაგებაში, მეგობრობაში და ადამიანობაში. მე არაფერი არ მყავს. ყველა წევიდა ერთად ერთი დარჩი მე, რომელიც თქვენს სიყვარულში ვარ ყველაფერში. რაც ჩემ ძმას უყვარდა, თქვენ რომ ხედავთ და მიყვარხართ მამას გევიცები და ხუტას რო უყვარდა, იმიტომ რომ ხუტას ყველა თქვენს მიმართ, ჩემს მიმართ ყველაფერი ჩემო ვახო და ჩემო გივი, ყველაფერი დოსკონა და ხუტას ჩემთვის ნათქვამი, იმიტომ რომ იგი კაცს შულს არ ეტყვა და ვინც არ უყვარდა, ვინც არ აგრძნობდა სიყვარულს ვაფშე. მეც არ ეს არ მე ყველა ვიცი ამ ცხოვრებაში ვინ იყო ხუტას ძმაკაცები, ვინ იყო ხუტას მეგობრები, მასთან ვინც ახლობლები, მე ყველა ხუტასგან მაქვს მე იგი ნათქვამი. ვის უნდა ვცემი პატივი და ვისთან უნდა ვიყო ახლოს. მე მინდა სულ იცოდეს და იბედნიეროთ. დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩემ დღის სულ თქვენ ჭირში, ხილში, ბედნიერებაში სულ თქვენ იცოდეს და იბედნიერეთ და მე დიდი დავალებული ვარ ამ სიყვარულით. იმიტომ რაც ჩემ ძმას უყვარდა, იმას გავაკეთებ სულ. ამაში ვიყავი დარწმუნებული, იმიტომ რომ ხუტას სასიცოცხლო ძმა არ ყავდა. იმიტომ რომ ხუტა მიცოდა ვისი ვინ იყო ხუტა ჩემს მიმართ და მე ვინ იყავი ხუტას მიმართ. სულ გლოცავთ, სულ და ეს შემთხვევით კი არა, რომ თქვენ სუფრაზე ვზივარ, იმიტომ რომ მე 54 წელს ვარ ახლა და იგი 47 და 26 წელს ბიჭი, რომ ამ სუფრაზე შემთხვევით მე იგი ჩემის დამსახურება, კი ხუთას დამსახურებას კი, მაგრამ ის ძმაკაცება რომ იცნობს და მთელი ამბავი, იგი ჩემის იქ და მე მინდა სულ იცოდეს და იბედნიეროთ, სულ კარგად ყოფილიყავით. მე რაც რა გამიხედე ჩემო გივი და ჩემო ვახო და ჩემო ბოჩია, მე სულ ყოველთვის თქვენთან ვარ. განუყრელად ხუტა რო არა, ხუტა ჩემი აჩნდელია უკვე. ჩემი მე რომ გელაპარაკებ მას გეცემ. თუ ყულს გეუნე რა გამყავს ხუტა ვაფშე. თუ ყულს გეუნე მომკვდარიყავი, იმიტომ რომ მე და ხუტა ერთი ერთს ზედმეტი სიტყვა არ გიტყვია. არაფერს ვაფშე და მე რაზე არ მიტყვა, მაგას შევარწმუნებ. არ ერთი ჩემთვის არ მოუსწრია. გივი ლაპარაკი, ისე წევიდა ამ ქვეყნიდან. ოღონდ წინა დღეს ვილაპარაკეთ ნახევარი საათი. შენი ბრალია ყველაფერი. მე ბარანსთან მიმყავდა მაგი. მე ბარანსთან მიმყავდა. მე ვუთხარი 75. არა კაცი იყო მაგი, 100 წლის კაცი იყო. ე 100 არის. ოლიმპიადია, ყველაფერი. ეხლა იქ მაგან დაცემული იყო მიწაზე, სადმე არაფერი არ მოვიდოდა. არ მადლობას მოგახსენებ. იცოცხლე ჩემო. არ მიმაჟდა, არ მინდოდა, მაგრამ მე რომ ახსენა ჩემ ყველას თავის ძმა, თავის მე გულში მყარ ჩემო ბოში, როგორც შენ ნათლია ხარ და ჩემი გივი პირონია, მე ხუტა არის, ეხლა ვლაპარაკობ რომ ხუტა ჩემი ცოტა გული შემსუბუქეთ როგორ, ცოტა გული შემსუბუქეთ. ცხოვრებას დაზიეთ, უნდა დავზიოთ ჩვენ ბატონო. ასა არა, არა, როგორ.